უკანასკნელი დღეების განმავლობაში დავით გარეჯი უკვე მერამდენედ ქართული საზოგადოებაში განხილვის მთავარ თემად იქცა. მადრესაში დავით გარეჯის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი მამა ილარიონი. Საღამოშიდობისა, მამაილარიონ, მოგესალმები, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე ვიცი, რაოდენ რთულია თქვენი მდგომარეობის ადამიანისთვის ტელევიზიაში სიარული. დიდი მადლობა, რომ მოახერხე და მოგზანებით. მადლობა თქვენ. მოდი, დავიწყოთ პირდაპირ. რა მდგომარეობა, აი ამჟამად რა მდგომარეობაა დავით გარეჯი? ამჟამად მდგომარეობა ისევ ისეა, როგორც წინა დღეებში იყო. მართალია, აზერბაიჯანელი მესაზღვრები იქ აღარ ჩანან. მაგრამ ჩვენი მესაზღვრები დგანან და ასრულებენ იგივე ბრძანებას, რომ არ უშვებენ მოვლოცველებს და ტურისტებს. ანუ აზერბაიჯანელი მესაზღვრები წავიდნენ, მაგრამ ეხლა ქართველები აღარ გვიშვებენ. ნუ არ მინდა ასე ვთქვა, რომ არ გვიშვებენ. უბრალოდ ამბობენ, რომ სანამ არ მიიღებენ ბრძანებას. ხო, მესაზღვრები თავისთავად ბრალი არ არის მათ ისინი. ისინი ამბობენ, რომ ასრულებთ ბრძანებას, არ უშვებენ მოვლოცველებს და ტურისტებს. ამბობენ, რომ მონასტერი ღიაა მხოლოდ ღვთისმსახურებისათვის. მამა ილარიონ, რამდენი წელია დავით გარეჯი მსახურობს? 8 წელია უკვე, რაც მე ვითვლები დავით გარეჯის მონასტრის წინამძღვრად. აი ამ პერიოდის განმავლობაში თუ ყოფილა ადრე ესეთი ექსცესი, ესეთი ინციდენტი, რომ ინციდენტები იყო, უბრალოდ ასეთი მწვავე სახით არ ყოფილა. პერიოდულად იყო მცდელობები, რომ იქ დამდგარ იყვნენ. სამწუხაროდ მიცემული ჰქონდათ სიტყვიერი ნებართვა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, რომ თითქოს ეს მათთვის ხელსაყრელი სტრატეგიული სიმაღლეებია და ამიტომ ვერ დაუშლით მათ თითქოს, მაგრამ საზოგადოების წავე რეაქციის შემდეგ ისინი ყოველთვის უკანიხებდნენ. მაგრამ 6-ში უკვე გიორგობას დადგნენ და თქვეს, რომ მორჩა, ჩვენ აქ აღარ შეუშვებთ არავის გარდა სასულიერო პირებისა. Ну, არ ვიცი ახლა სასულიერო პირები რატომ გამიჯნეს დანარჩენი საზოგადოებისაგან. თითქოს ჩვენი პრობლემა არ არის საზოგადოების პრობლემა. ჩვენი პრობლემა არ განსხვავდება. რაც არის საზოგადოების ერის პრობლემა, ის არის ჩვენი პრობლემა. ასე რომ ჩვენ არ ვაყენებთ ჩვენ თავს რაღაც საზოგადოების გარეთ. აი ეს 6-ში უცებ დილით მოვიდნენ, დადგნენ, არანაირი ახსნა განმარტება არ გაუკეთებიათ თუ რაღაცნაირად გესაუბრენ და გითხრეს რატომ არიან როგორ მოვიდნენ. თუ როგორ მოხდა ეს ამბავი? არა, არანაირი ახსნა განმარტება. ეს იმდენად რაღაც ისე ჩუმად მოხდა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ არც კი ვიცოდით, არც გავფრთხილება ყოფილა ამის შესახებ, არც საზოგადოება არ იყო საქმის კურსში ჩაყენებული. გარდა იმისა, რომ ეს მონასტერი არის სულიერი ღირებულებით უნიშნულოვანესი ჩვენთვის, აქ არის აგრეთვე ხელოვნებაცოდნეობის კუთხე ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ისტორიული ზე, ისტორიული კულტურა, დიახ, როგორც ისტორიული ზე. და მე რა მინდა ვთქვა, რომ თუკი ჩვენ კარგი, ვთქვათ, თავისდანება კი არ შეიძლება ამ თემაზე რომ შევაშოთ სულიერ თემებს, ასე ვთქვათ, მაგრამ თუკი გვინდა რომ ტურისტი მოვიზიტოთ და ჩვენი ქვეყანა ვაქციოთ წარმატებული ტურიზმის ქვეყნად, მაშინ იქ ჩამოსულ ტურისტს რომ იარაღიანი კაცი უკან გააბრუნებს, არ ამგონია ეს მეორე ჩამოვიდეს ჩვენ ქვეყანაში. ამ ხრივაც ხომ ალბათ საჭირო იყო რომ გავეფრთხილებინეთ. გავეფრთხილებინეთ რომ იქ დგება სამხედრო, იქ დგება მესაზღვრე და არაუშავთ ხალხი. თუ იცოდით თქვენ რომ ეს ტერიტორია არც კი ვიცი როგორი ფორმულირები თქვა. მოდი ეს თქვა, სადავოა და უფრო აზერბაიჯანისაა ვიდრე საქართველოსი. თუ ეს ტერიტორია 94 წლის ხელშეკრულება იყო მოყვანილი. თუ გინახავთ ეს ხელშეკრულება, რა წერია მასში? ამის შესახებ ყოფილმა პრეზიდენტობას განაცხადა, როგორც მე ვიცი, ბატონ შევარდნაძე, რომ არანაირი ხელშეკრულება არ არსებობს. 94 წლის ხელშეკრულება ასეთი რამ არ არსებობს. და ეს ტერიტორიები სადავო იყო ყოველთვის. გასული საუკუნიდან მოყოლებული. მაგრამ სადავო იყო არა ტერიტორია, არამედ ხაზი, გამყოფი ხაზი ქვეყანაშორის საზღვარი. არ იყო დადგენილი, ეს იყო სადავო, თორე ის სადავო არასოდეს არ ყოფილა, რომ დავით გარეჯი არის ქართული სულიერებისა და კულტურის კერა. მამა, ნამდვილად კითხოთ, საერთოდ როგორც წესი, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ ჩემი დაკვირვებით ესეა. ქართული ეკლესია ძალიან ზომიერებით გამოირჩევა ხოლმე, როდესაც საქმე ეხება ხელისუფლებას, თავრობას, პოლიტიკას. ანუ ცდილობს, რომ თავისი ადგილი ქონდეს და ზედმეტად არ ჩაერიოს. თუმცა აი დავით გარეჯი
საკმაოდ ისეთი კაცრი განცხადებები მოყვა, თქვა ეკლესიის მხრიდან. იგივე თქვენი განცხადება წავიკითხე მე, რომ ჯობს თავის თავს დაუქნიონ თითი. წავიკითხე მამა მიხაილ ბოტკოველის განცხადება, სადაც ის პირდაპირ ამდენად შეურაცხყოფელი იყო ჩვენი მთავრობის განცხადება თქვენთვის, რომ ეს მოდი პირდაპირ თქვენს ესკალაციაზეც კი წახვიდით რა ურთიერთობის, რაც როგორც წესი ეკლესია ერიდება, არ არის ეკლესიის საქმე მთავრობასთან ჩხუბი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვერიდებით კონფლიქტს, სანამ უკვე რაღაც საზღვარს აღარ გადაცილდება ეს თავხედობა, ასე ვთქვათ. თავხედობა კი არა, არ ვიცი ეს, ამას რა დავარქვა მე არც ვიცი. როცა სახელმწიფო მოხელე, ნაცვლად იმისა, რომ იცავდეს თავის ქვეყნის ინტერესს, იცავს უცხო ქვეყნის ინტერესს, თუნდაც მეგობარი ქვეყნის ინტერესს. პირველ რიგში სახელმწიფო მოხელე უნდა დაიცვას საკუთარი ქვეყნის ინტერესი, და შემდეგ გაითვალისწინოს მეზობელი ქვეყნის ინტერესი. თუმცა დღეს ხა ქალბატონმა ნინომ კანონდაძემ გააკეთა განცხადება, რომელშიც ახსნა, რომ ნუ არასწორად გაუგეს მას თქვა ეს ესეთი. ამიტომ უნდა იფიქროს და მე თქვას. ჯერ უნდა იფიქროს დიდხანს, მე უნდა თქვას, რომ არასწორად არ გაუგოს ვინმე. მე ამას ურჩევდი ქალბატონ ნინო კანონდაძეს და სხვა მინისტრებსაც, ვინც თავისი აზრი გამოთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მოსმინე თქო თავრობის წარმომადგენლებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ძალიან ფრთხილ მოპყრობას საჭიროებს ეს საკითხი საერთოდ ზოგადად, რადგან ნუ 66%-ია მხოლოდ საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის შეთანხმებული. რაღაც არის პრობლემები დანარჩენ ნაწილთან, მიმდინარეობს მუშაობა. იქნება ღირს მართლაც, რომ რაღაც პერიოდით ჩაცხრეს ეს ნებათა ღელვა, იქნება ღირს ვაცადოთ თავრობას, გააკეთოს თავის საქმე, მოაგვაროს საზღვრების საქმე და თქო არ იყოს, იცით რა არის, ყოველთვის ოდესაც რაღაც ესეთი საკითხი ხმამაღალ ტონებში გადადის, მეორე მხარის რეაქციაც ადეკვატურია ხოლმე, თქო ამ შემთხვევაში აზერბაიჯანს გულისხმობდა. იქნება არ ღირდა ესე დაძაბვა და ჯობდა რომ უფრო წყნარად. ჩვენ არ დაგვიძაბია ეს საკითხი. ყველა მეუბნება, ჩვენ არ დაგვიძაბია. ეს დაძაბა პირველ რიგში აზერბაიჯანის მხარეს, როცა იქ დააყენა თავის მესაზღვრეები ჩვენთან შეთანხმების გარეშე, მაგრამ მე ამასაც ვერ ვიტყვი, რომ ისინი შეიძლება შეუთანხმდნენ გარკვეულ პირებს. უბრალოდ ჩვენ არ ვიცოდით. და მე ეს საკითხი დაძაბა მინისტრების არაადეკვატურმა განცხადებებმა. თორე ჩვენ არ დაგვიძაბია. ახლა როგორ შეიძლება ადამიანს ჩაუთვალო ურთიერთობის დაძაბვაში, როცა მასთან ვინმე შევარდება ოჯახში და აუწიოკებს ოჯახს მას რო პასუხი გასცეს. ვინ ზაბავს სიტუაციას? მას მინძელი ვინც პასუხი გასცა მომხთურს თუ მომხთური ვინ შეუვარდა მას ოჯახში. ჩვენ არ ვიღებთ ხმას ველოდებით, წლებია ველოდებით ამ საკითხის მოგვარებას. და ეს საკითხი არ წყდება. და ახლა უკვე გამოგიცხადეთ, რომ თურმე არც არასოდეს ყოფილა ეს სადაო და ეს ყოველთვის იყო აზერბაიჯანის ტერიტორია. როგორ შეიძლება ამის მოთმენა? არც ერთი ქართველი ამას არ მოითმეს. და აი რა საპირებთ? არა, მე შეგნებულად ვთქვი, არც ერთი ქართველი არ მოითმეს. ვისაც უნდა, ვინც თვლის, რომ ქართველია, ის არ მოითმეს. თორე მე მგონი, რომ საქართველოს მოქალაქეები ძალიან ბევრი არიან, ვისაც საერთოდ არ აინტერესებს საქართველოს ინტერესები და საერთოდ, რა ვიცი, ეს თუნდაც ქართველობა. მაპატიეთ ამ განცხადებისათვის. კარგი, როგორ რა შემდგომი ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას? მთავრობამ, მოდი ესე ვთქვით, ბოდიში მოიხადა, შეიძლება ეს პირდაპირ არ უთქვამს, მაგრამ ნუ თუნდაც ის განცხადება ქალბატონ ნინოსი, რომ მას არასწორად გაუგეს, ეს გარკვეულწილად მაინც ახლა ბოდიშის მოხდა. ხო, ალბათ ესე შეიძლება შეფასდეს თავისთავად. იქნება ეხლა მაინც რაღაც ჩავაცხოვროთ ეს ნებათა ღელვა. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენი აზრი? მე არ ვიცი როგორ უნდა მოვხსნათ. ნებათა ღელვა დაცხრება, როდესაც ეს საკითხი გადაწყდება ისე როგორც საჭირო, როგორც სამართალი მოითხოვს. და როცა ეს სადემარკაციო ხაზი, ორ ქვეყანას შორის საზოგადო ხაზი გაივლის ჩვენი ძეგლების იქით. იმ შემთხვევაში, როცა ჩვენი სულიერი კულტურის, სულიერებისა და კულტურის ეს კერები დარჩება ჩვენ მსხარეს. აი მაშინ დაცხრა, მანამდე არ დაცხრება უნებათა ღელვა. ანუ თქვენ აპირებთ განაგრძოთ რაღაც აქტიური მოქმედებები ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დალოდების დრო არ არის. იქ თუ გაივლო ხაზი და მოხდა შეთანხმება, შემდეგ საჭიროა უკვე ომი რო დაიბრუნო ის. და ჯერჯერობით სანამ გადაწყვეტილია ეს საკითხი, მანამ ჯობია გადაწყდეს ესე როგორც საჭიროა, როგორც ეს თარიღი. დიდი მადლობა მამაგორიო, გიცულებთ წარმატებას. იმედი მაქვს რომ მართლაც შეიძლება გამოინახოს რაღაც გზა, თქო, ტერიტორიის გაცვლის, ან კიდე რაიმე რაღაც მეთოდები არსებობს, როგორ შეიძლება ორმეზე ძალიან ბევრი მეთოდი მოწესრიგდეს სასაზღვრო ურთიერთობა. თუ გვაქვს 2 წუთი? ბზანით. ჯერ კიდევ 5 წლის წინ დაახლოებით იყო ეს პრობლემა წამოჭრილი. ნუ ასეთი სიმწავით არა, მაგრამ იყო. თვითონ აზერბაიჯანის მხარე სარგებლობდა რუკით
რომელზეც ხაზი გავლებული იყო, როგორც ჩვენ ვითხოვთ ახლა, ისე. Имат ასე იცოდნენ, რომ ეს ასე გადიოდა ეს საზღვარი. Мат ქონდათ ეს რუკა და მას მერე დამალეს, რაც ჩვენ მომხარე მიაწოდა აი ჩვენთვის აზიანო რუკა. აი რატომ მოხდა ეს, არ ვიცი. აი რატო შეთავაზა ეს დაუფიქრებლობის ბრალი იყო, ჩვენი უყურადღების ბრალი იყო, თურისი ბრალი იყო, არ ვიცი, ვერ გეტყვით. და კიდევ მინდა ერთი ინფორმაცია ჩვენის მსმელებისათვის, რომ თქვა ორშაბათს 12 საათზე ვიკრიბებით ყველანი გარეჯის მონასტერში, ვისაც აქვს სურვილი და საშუალება, ყველა მოვა იქ და ერთად ვილოცებთ. ხوار გამოიწვევს ეს კიდე რაღაც დამატებით ექსცესებს. არანაირ ექსცეს, არანაირ ექსცეს, იქ არ იქნება რაღაც ისეთი ან ლოზუნგები მოწოდებები, იქ იქნება უბრალოდ ჩვენი ტკივილის გამოხატული მეტი არაფერი. ძალიან დიდი მადლობა. დავით გარეჯის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი მამა ილარიონი იყო ჩვენი სტუმარი, მატრიცა თანდათან ბოლოსკენ მიდის. თუმცა ერთი ელემენტი ჯერ კიდევ წინა, რეკლამის შემდეგ სახალისო ვიდეო შემოგთავაზებთ.